მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, ჩვენი სტუმრები არიან ლელა გვიშიანი, ადამიანის უფლებათა სწავლების მონიტორინგის ცენტრის პროგრამის იურისტი და ლინა ღვინიანიძე, ადამიანის უფლებათა სწავლების მონიტორინგის ცენტრის სოციალურ უფლებათა პროგრამის დირექტორი. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში სტუმრობისთვის. ერთი მცირე სტატისტიკა უნდა წავიკითხო. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იზოლებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვილთა სამინისტროს ოფიციალური მონაცემებით, ამჟამად საქართველოში სტიქიური მოვლენების შედეგად დაზარალებული 35204 ოჯახია რეგისტრირებული, მათგან 11000 ოჯახი კი სასწრაფო განსახლებას აჭირვებს. თქვენ პრინციპში დადიოდით საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში და იკვლევდით ამ ადამიანების მდგომარეობას. ყველგან იდენტურია მათი პრობლემები, როგორ ცხოვრობენ, რა პრობლემების წინაშე დგანან ისინი სხვადასხვა რეგიონებში. ლინა, რაღაც საკითხები არის ალბათ, რაც აერთიანებს ამ პრობლემატიკას, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ამ რაღაც განზოგადების მიღმა დავინახოთ სპეციფიკები და ის მრავალფეროვნება, რომელიც პრობლემებში არსებობს. წალკა მაგალითად, რაზეც იყო სიუჟეტი, არის ერთ-ერთი მაგალითი იმ პრობლემებისა, რომელიც აქვთ ეკომიგრანტებს. ეს არის შემთხვევა, როცა სახელმწიფომ ორგანიზებულად ჩამოასახლა ათასობით ოჯახი რაღაც ადგილას, შეპირდა საკუთრებაში გადაცემას კონკრეტული სახლების და რა თქმა უნდა ამით აიღო ინტეგრაციის ვალდებულებაც, თუმცა დღეს ეს ადამიანები არჩენილები არიან საკუთარი თავის იმედად და სახელმწიფო ამ აქტიურ როლს აღარ კისრულობს. ეს არის ერთი შემთხვევა, როცა ოჯახები ტოვებენ სახლებს და მიდიან სხვა ადგილას და ისინი ძალიან ბევრ პრობლემებში რჩებიან. ისინი შეიძლება გაიქცნენ სტიქიას, მაგრამ მათ აქვს სერიოზული პრობლემა ინტეგრაციის და საკუთარი თავის გადარჩენის. ეს არის ერთი პრობლემა და ერთი სახე ამ პრობლემების. თუმცა არის მეორე მაგალითი, ეს შეიძლება იყოს ბეძათხევის სოფელი თუშეთის რაიონში, სადაც ადამიანებს აქვთ პრობლემა და ისინიც არიან ეკომიგრანტები, მაგრამ ისინი გასახლებას ვერ ახერხებენ და ისინი რჩებიან სტიქიური უბედურების ზონაში და ყოველდღე ისინი არიან აი ამ სტიქიის და პისიარი საფრთხის ქვეშ, რომელიც ემუქრება მათ ჯანმრთელობას და სიცოცხლეს. ან ეს არის მეორე სახე პრობლემის, რომელიც მეძათხევი ერთი მაგალითი, თუმცა ძალიან ბევრი ესეთი მაგალითი შეიძლება არსებობდეს და არის მესამე, როცა ადამიანები ზუსტად იმის გამო, რომ სახელმწიფო არის უუნაროდ აი ამ მასშტაბებს, რომელზეც თქვენ საუბრობთ, ხომ, რომელიც არ არის მათ შორის ზუსტი, რადგან სახელმწიფოს დღეის მდგომარეობით არ აქვს ათვლილი ზუსტად რამდენი ეკომიგრანტი ყავს ქვეყანაში, უფრო მეტიც მან არ იცის მათი ინდივიდუალური საჭიროებები რა არის, ეს არის გასახლება თუ ადგილზე ფიქსაცია და თუ იძლევა ეს გარემოებები მათი ადგილზე ყოფნის და შენარჩუნების საშუალებას. და ესეთი ჯგუფები და ოჯახები, როცა არც გადასახლების საკითხი არ დაუყენებია სახელმწიფოს დღის წესრიგში და მეორეს მხრივ, თქვათ, არ შენარჩუნების, ისინი თვით დახმარებას მიმართავენ და მიდიან რაღაც ადგილებში, იკავებენ კერძო შენობებს, სახელმწიფო შენობებს და იკავებენ ადგილებს და კარვებში იწყებენ ცხოვრებას. და თქვენ იცით ქობულეთში ოცნების ქალაქი, ეგრეთ წოდებული კარდონების ქალაქი, სადაც ათასობით ესეთი ოჯახი ცხოვრობს. აქ არის სხვადასხვა კატეგორია, აქ არიან ეკომიგრანტები, სოციალურად მოწყვლადი ჯგუფები, რომლებიც სხვა წარსულის გამო გაახსნენ უსახლკარავები. ესენი არიან მიწის პრობლემის გამო სხვადასხვა რეგიონიდან წამოსული ოჯახები, მაგრამ ძალიან დიდი ჯგუფი აქ არის ეკომიგრანტები. ან სხვადასხვა საკითხები არის. ერთი არის ის, რომ სახელმწიფო ვერ ახერხებს სტიქიის ზონიდან ოჯახების გაყვანას, მეორე მხრივ ის ვერ ახერხებს გადაყვანის შემთხვევაში საკუთრებაში გადასცეს მათ სახლები და შეოქმნეს პირობები, სადაც ისინი არ გახდებიან კიდევ უფრო მოწყვლადები, ვიდრე იყვნენ ადრე და ისინი არ იქნებიან სახელმწიფოზე დამოკიდებულები ისე, როგორც არიან დღეს. და მაგალითად წალკა არის საინტერესო კიდევ იმიტომ, რომ ზუსტად კერძო მესაკუთრეების დაბრუნების შემდეგ მათ უხდება შევიდნენ საავადმყოფოების შენობაში, ძალიან ძიმე პირობებში იცხოვრონ ან დაბრუნდნენ. ისინი არჩევენ წალკაში ცხოვრებას, ხანდახან დაბრუნებას სტიქიური უბედურების ზონაში და ისინი ბრუნდებიან ზემო აჭარაში და იწყებენ აგრძელებენ ცხოვრებას ძალიან ძიმე პირობებში და საფრთხის ქვეშ. ეს არის დამატებითი გარემოება დაბრუნების დროს. რატომ გადაიყვანეს ესეთ მოშორებულ რეგიონში? ანუ იგივე რეგიონში არის შემთხვევები, როდესაც თქვათ აჭარლები ისევ აჭარაში დატოვეს, თქვათ. ნუ რაღაცა გარკვეული პრინციპი იყო, რა პრინციპით გადაიყვანეს ეს ხალხი, თქვათ? წალკი შემთხვევა არის გარკვეულწილად სპეციფიური. დღეს პოლიტიკა სახელმწიფოსი არის ესეთი, როცა არსებობს კომისია სამინისტროში, რომელიც ინდივიდუალურად განიხილავს განაცხადებს და იღებს გადაწყვეტილებას დაკმაყოფილების თაობაზე. თუ ხდება ოჯახის დაკმაყოფილება, დღეის მდგომარეობით ოჯახი თავად ირჩევს საცხოვრებელ ადგილს, ის იზოლირებულად და ამოუკიდებლად. ეს არ არის კომისიის ანუ ამ ადამიანებს არ კითხეს ამ შემთხვევაში? წალკი შემთხვევაში მათ კითხეს, უბრალოდ მათ უთხრეს, რომ არის ერთი ადგილი, სადაც არის ძალიან ბევრი სახლი და არის შანსი, რომ ათასობით ასელობით ოჯახი ეს გადასახლება მოხდეს. ამ შემთხვევაში ასევე იკითხება ინტერვიუებში, რაც ჩვენ ველაპარაკებით წალკაში მცხოვრებ ადამიანებს, რომ სახელმწიფოს ჰქონდა აი მასიურად მათი ამ ადგილას გადასახლების პრობლემა, იმის გამო რომ ბუნებრივად ესეთი გარემოებები იყო და იყო დაცლილი სახლები, და მეორე მხრივ სახელმწიფოს ასევე სურდა ეთნიკური კომპოზიციის შეცვლა აი ამ რეგიონში და ძალიან ბევრი ეთნიკურად ქართველი შეყვანა. ესეც შეიძლება იყოს ერთ-ერთი ახსნა, რატომ წალკა აირჩია სახელმწიფომ. და ყოველ შემთხვევაში დღეის მდგომარეობის სახელმწიფოს ესეთი პოლიტიკა არ აქვს,
უბრალოდ სახელმწიფოს არ აქვს პოლიტიკა, მაგალითად კომუნებს როგორ ასახლებს, სოფლების გადასახლება ხდება ერთად თუ ცალ-ცალკე. დღეს მდგომარეობა ეს ადამიანები ერთ სოფელში ცხოვრობდნენ, ერთი სოფელში, ანუ შეიძლება ოჯახი არის საუბარი, რა თქმა უნდა, ერთი სოფელი არ არის, ეს არის კი ძალიან დიდი რაოდენობა ოჯახების, ამიტომ ეს არ არის ერთგვაროვნად ერთი სოფლის მოსახლეობა მხოლოდ, მაგრამ ძირითადად აქ არიან ზემო აჭარის მაცხოვრებლები და ზემო აჭარის სპეციფიკა არის ის, რომ ძალიან მაღალი არის აქ სტიქიური შემთხვევების მაჩვენებელი და როგორც წესი ხდება ამ რეგიონების დატოვება, რადგან შეუძლებელია ხშირ შემთხვევაში მაღალმთიან ადგილებში ცხოვრება. ლა თქვენ სიუჟეტში ნახსენები იყო ეს ბერძნების სახლები. ეს ადამიანები გადავიდნენ, გადაბარგდნენ ალბათ საბერძნეთში. იურიდიულად დღეს ეს სახლები ვის ეკუთვნის კონკრეტულად? ანუ მათ აქვთ უფლება რომ დაბრუნდნენ ამ სახლებში? აი წალკის პრობლემის სპეციფიურობა სწორედ მან დიკვეთება, რამდენადაც დღესდღეობით ეს სახლები ისე ბერძ ეთნიკურად ბერძენი მოსახლეობის კერძო საკუთრებაში იმყოფება და მათი თითოეული შემთხვევაში მათი დაბრუნება ხდება იქ ფაქტობრივად მაცხოვრებელი მოსახლეობის, აი ამ ეკომიგრანტების უსახლკარობის მიზეზი და ჩვენ ძალიან ბევრი შემთხვევა მათ შორის ყოფილ საავადმყოფოში მცხოვრები დაახლოებით 35 ოჯახი, აი უახლოეს პერიოდში სწორედ აი ამ შემთხვევის შედეგად გახდა უსახლკარო როდესაც ბრუნდებიან ეთნიკურად ბერძენი მოსახლეობა, ბუნებრივია იურდიულად და სამართლებრივად მათ საკუთრებაში არსებულ ქონებაზებს სწორედ მათ გააჩნიათ უპირატესი უფლებები და ეს სახელმწიფოს დაპირება, რომ ისინი გამოისყიდნენ ამ ქონებას, ნუ ბუნებრივია არ სრულდება, სრულდება ძალიან მცირე მასშტაბებით და ეს თითქმის აი 3000 ოჯახიდან 2300 დღეს უდგას აი ფაქტობრივი ანუ რისკის ქვეშ არიან ისინი ყოველ წამს დაკარგავენ აი ამ ფაქტობრებს. სახელმწიფო არ ატარებ, ანუ არ ჩაატარა კვლევა იმასთან დაკავშირებით, ვის საკუთრებაში იყო ეს სახლი, რამდენად შეეძლო ამ სახლების გასხვისება, ეს ადამიანები ხო სახელმწიფომ შეასახლა ამ სახლებში პრინციპში. როდესაც ჩვენთან ამ თემაზე საუბრობ, მე ისინი ამბობენ, რომ ეს პროცესები დაიწყო დაახლოებით 1918 წლიდან და მაშინ არსებობდა დაპირებები სხვა ხელისუფლების მხრიდან, რომ ისინი გამოისყიდიდნენ ეტაპობრივად ამ კერძო მესაკუთრეების მხრიდან ამ ქონებას, თუმცა დღესდღეობით რა სიტუაცია გვაქვს, ეს ნათელია, ნუ 2300 დაახლოებით 570 ოჯახი თქვით მგონი, 570 ოჯახის შემთხვევაში სახლები გამოსყიდულია, თუმცა დანარჩენ შემთხვევაში ისე ბერძენი ფლობელი კერძო მესაკუთრეების. როდის მოხდა ეს გამოსყიდვა? ესეც მნიშვნელოვანია. ეს გამოსყიდვა დაახლოებით 2012-13 წლებში აი ამ პერიოდამდე მოხდა უმეტესი რაოდენობა და აი ბოლო კომისიის ფუნქციონირების პერიოდში, როდესაც ეს კომისია ახლა ფუნქციონირებს განსახლების სამინისტროში, კომისიის ფუნქციონირების პერიოდში დაახლოებით 10-ობით სახლი იქნა მხოლოდ გამოსყიდული, როგორც ჩვენს პირად საუბარში განგვიმარტა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელმა. და თვითონ სამინისტრო რას ამბობს, რა გეგმა აქვთ, ან როგორ აპირებენ, რომ ის ადამიანები თუნდაც, რომლებსაც განსახლების პრობლემა აქვთ, როგორ აპირებენ, რომ განასახლონ, რამდენად ითვალისწინებენ მათ აზრს და ანუ უკვე ანუ რაც რა პრობლემებიც არის ამის გათვალისწინებით, რომელიც შეიქმნა არასწორი პოლიტიკიდან გამომდინარე, აპირებენ თუ არა, რომ გაითვალისწინონ და რა არის მათი? თავად აი ეს სისტემური საკითხები და სისტემური პრობლემები, რაც არსებობს სახელმწიფოსთან მიმართებით, არის ძალიან სერიოზული. ერთ-ერთი მთავარი საკითხი არის ის, რომ ეკომიგრაციის თემა არ არის პრიორიტეტი სახელმწიფო პოლიტიკაში. მაგალითად, იგივე სამინისტრო მხოლოდ ძალიან მცირე ფინანსური და ადამიანური რესურსით პასუხობს ამ პრობლემას და ის რა თქმა უნდა ვერ პასუხობს პრობლემას, იმიტომ რომ საჭიროება არის გაცილებით დიდი, მრავალფეროვანი და მასშტაბური. ძალიან მარტივი მაგალითი რომ გითხრათ, არ არსებობს საკანონმდებლობა, ანუ პარლამენტის დონეზე არსებობს კანონმდებლობა, რომელიც ეკომიგრაციის საკითხებს დაარეგულირებს. უფრო მეტიც, მაგალითად მიგრაციას აქვს ძალიან ბევრი მიზეზი. ხომ ერთ-ერთი არის შეერღებული კონფლიქტი, როცა ადამიანი ტოვებს კონფლიქტის გამო რეგიონს და მიდის, მეორე შეიძლება იყოს მიგრაცია. დევნილების შემთხვევაში, ანუ როცა შეერღებული კონფლიქტი ომი ხდება გადასახლების მიზეზი, არსებობს კანონმდებლობა, არსებობს სტანდარტები და არსებობს სახელმწიფოს ბალდებულებები გაწერილი. ეკომიგრანტების შემთხვევაში ამგვარი საკანონმდებლო ჩარჩო არსებობს მხოლოდ სამინისტროს დონეზე, რომელიც არის ძალიან სუსტი, ძალიან რბილი, მექანიზმის დონეზეც რბილი, სტანდარტების დონეზეც რბილი და სახელმწიფო ამბობს, რომ მიგრაცია ფაქტობრივად არის ორივე შემთხვევაში, მაგრამ შეერღებული კონფლიქტის შედეგად მიგრაცია მისთვის არის პრიორიტეტული, თუმცა არ არის პრიორიტეტი, რაც სტიქიის გამო იგივე მდგომარეობაში ხდება.
ხარება ადამიანი და ოჯახი იძულებულია გადაადგილდეს. ეს არის სერიოზული პრობლემა და არათანაბარი მიდგომა, რომელიც სახელმწიფოსგან ჩანს ამ შემთხვევაში. ამ საკანონმდებლო, აი მსგავსი ტიპის საკანონმდებლო ინიციატივის შემუშავებაზე ესეთი კანონპროექტი არსებობს, დაიწერა რამდენიმე წლის წინ, დაახლოებით 1 წლის წინ თუ არ ვცდები და ნორმალური პაკეტი არის, შეიძლება ითქვას, რამდენიმე ხნის წინ ქონდა შეხვედრა მთავრობაში და სამინისტრო ვერ ხედავს ძალიან სწრაფად ამ კანონპროექტის კანონად ქცევის შანსს. ჯერჯერობით განხილვა არ მიმდინარეობს, ეს კანონპროექტი გაიყინა რაღაც ეტაპზე, რადგან სახელმწიფო ალბათ იაზრებს, რომ ამ კანონის კანონპროექტის ქცევას კანონად მოყვება ძალიან სერიოზული ვალდებულება. მაგრამ არის საჭირო სამინისტრო იმისათვის, რომ ეს თქვათ ინიციატივით, არ ვიცი, თუნდაც თქვენი ორგანო. ეს მთავრობის, ნუ ეს არის ძალიან დიდი პაკეტი, მთავრობას აქვს ეს პაკეტი, აქ არის ნების ამბავი. ანუ რა თქმა უნდა, შეიძლება რომ ეს გააკეთოს სხვა ჯგუფებმა და რაღაც სხვა პროცესები დაიწყოს, მაგრამ თუ ესეთი ნება არ იქნება, ბუნებრივია ძალიან რთულია სახელმწიფოს, ანუ პარლამენტმა მიიღოს საბოლოო ჯამში ესეთი კანონი. ამიტომ რამდენადაც ეს კანონპროექტი არსებობს, ვფიქრობთ, რომ სწორედ აი ამ პროცესის ფარგლებში შეიძლება საუბარი იმაზე, რომ მინიმუმ სახელმწიფომ უნდა დაიწყოს